მივესალმები რადიო უცნობის მსმენელს, შესრულდა 18 საათი და 15 წუთი, რაც იმას ნიშნავს, რომ ეთერშია გადაცემა რადიო ექიმის კონსულტაცია გვანცაჯვარიძესთან ერთად. ჩვენი გადაცემის სპონსორი კი გახლავთ თმის აღდგენითი მედიცინის სამკურნალო სამეცნიერო ცენტრი Hairline International-ი, რომელიც გთავაზობთ როგორც თმის ჩვენის დიაგნოსტირებას და მკურნალობას, ასევე თმის ტრანსპლანტაციას უახლესი მეთოდით და ტექნოლოგიებით. Hairline International-ი ეს არის ლიდერი თმის გადანერგვაში, იგი უკვე 15 წელი არის თქვენ სამსახურში. აქ დაგვხვდებიან პროფესიონალი ექიმები. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში მოწვეული ყავს ექიმი ორთოდონტი, სტომატოლოგიური კლინიკა, ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ბერიძე და ვისაუბრებთ თანამედროვე ორთოდონტიულ დიაგნოსტიკაზე. შეკითხვის გაჩენის შემთხვევაში შეგიძლიათ დაგვირეკოთ ტელეფონის ნომერზე 0322 388 0322 388 და დაუსვათ კითხვა ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს. ქალბატონი ნინო შემოგვიერთდა უკვე და ქალბატონი ნინო მადლობას გიხდით პირველ რიგში გადაცემაში მობრძანებისთვის. და რამდენადაც ჩემთვის ცნობილია თქვენს კლინიკაში შეკითხვით რომ დავიწყოთ ახალი ულტრათანამედროვე ტომოგრაფიის 3D აპარატი არის. ამ აპარატზე რომ ვისაუბროთ პირველ რიგში რა შესაძლებლობები აქვს ამ აპარატს როგორც კლინიკისთვის ისე ვთქვათ პაციენტისთვის რა სარგებელი შეუძლია ასე ვთქვათ მოუტანოს ამ აპარატს. დიდი მადლობა გვანცა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ თქვენი თემა ორთოდონტიული დიაგნოსტიკა და ზოგადად დიაგნოსტიკა ჩვენს კლინიკაში არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი მკურნალობის დაგეგმისთვის. სწორედ დიაგნოსტიკა გადაწყვეტავს, სწორად დაიგეგმება თუ არა მკურნალობა და დიაგნოსტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია სწორედ რენტგენოლოგიური კვლევები. ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვარჩევდით აპარატს, რომელიც იქნებოდა გაცილებით ინფორმატიული, ვიდრე სტანდარტული ტომოგრაფია და ჩვენ არჩევანი შევაჩერეთ ფინურ კომპანია პლანმეკას მიერ წარმოებულ ტომოგრაფზე. ზოგადად პლანმეკა არის ერთ-ერთი ლიდერი კომპანია რენტგენოლოგიური აპარატების წარმოებაში და ის ყოველწლიურად აუმჯობესებს თავის სტანდარტს, მაგრამ განსაკუთრებულია ეს 2019 წლის მოდელები, რომელთაც დაპატენტებული აქვს ულტრა დაბალი დოზირება ნებისმიერი რენტგენოლოგიური კვლევისას. ეს აპარატი არის 2019 წლის. კი, ეს არის 2019 წლის ბოლოთავების აპარატი და მაგალითად ტომოგრაფიული კვლევის დროს დოზირება პაციენტების გადაღების მომენტში იმაზე ნაკლებია, ვიდრე სტანდარტული პანორამული სურათის გადაღების დროს. და რაც კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, მისი ფორმატი არის ძალიან დიდი, გაშლილი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთ მომენტში, ერთი გადაღების დროს შესაძლებლობა გვაქვს დავინახოთ, როგორც ზედაყბა, ისე ქვედაყბა, მარჯვენა და მარცხენა სახსარი, რასაც ჩვენ აქამდე ვერ ვაკეთებდით და პაციენტს სამჯერადად უწევდა რენტგენის გადაღება, რომ სრულყოფილი ინფორმაცია მიგვეღო. ამ კვლევის საშუალებით ვიღებთ აბსოლუტურად სრულყოფილ სურათს, დაბალი დოზირებით, უფრო მკაფიო და კარგი გამოსახულებით და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ასპექტია ჩვენთვის ორთოდონტებისთვის კიდევ საჰაერო გზების დანახვა, რასაც აქამდე ვერ ვახერხებდით და უკვე ეს რენტგენი იძლევა ამის საშუალებასაც. კი ბატონო, საინტერესო არის ასევე ამ აპარატის შესაძლებლობების გარდა ინფორმაცია მივაწოდოთ მსმენელს, ასაკობრივი ზღვარი თუ აქვს, თქვა შეზღუდვა თუ აქვს და თვითონ პროცედურა რო აღწეროთ, ანუ ასაკობრივი ზღვარი არ აქვს. ზოგადად ნებისმიერი რენტგენოლოგიური კვლევა ინიშნება ექიმის მიერ. აუცილებლად ექიმმა უნდა გადაწყვეტოს, სჭირდება თუ არა პაციენტს ეს კვლევა, ანუ არ შეიძლება რომ პაციენტმა თავისით დაუნიშნოს თავის თავს ეს კვლევა და როდესაც სჭირდება პაციენტს ამ რენტგენის გადაღება შესაძლებელია ბავშვებში, არანაირი შეზღუდვა არ აქვს, თუმცა ზოგადად მაინც ვცდილობთ, რომ ბავშვებში, როდესაც ამისი ნამდვილად არის ამის საჭიროება, მაშინ გადავიღოთ თუნდაც ტომოგრაფია და ძირითადად ვიღებთ ხოლმე მაინც უფრო სტანდარტულად ვიღებთ დიდ პაციენტებში, დიდი პაციენტების არის 15 წლიდან ზემოთ. და როდესაც აუცილებელია კი ეს რენტგენი უკვე
საშუალებას გვაძლევს, რომ პატარებშიც თავისუფლად დავნიშნოთ და მივიღოთ სწორი ინფორმაცია. ორსულების შემთხვევაში, ფეხმძიმე ქალბატონების შემთხვევაში როგორ არის? ფეხმძიმე ქალბატონები ისეთი სათუთი თემაა. ზოგადად მე პირადად მომხრე არა ვარ არანაირი დამატებითი კვლევის, თუ ეს რაღაცა საჭიროებას არ წარმოადგენს, თუ ეს არ არის აუცილებელ ჩარევასთან დაკავშირებული. ჩვენთან ხშირად მოდიან ხოლმე ორსული ქალბატონები და უნდათ ორთოდონტიული მკურნალობის დაწყება. მე პირადად მე და ჩემი ექიმები წინააღმდეგი ვართ ორსულებთან მკურნალობის დაწყებას, იმიტომ რომ ეს არ არის რაღაცა გადაუდებელი დახმარება. მან ჯობია დაასრულოს ეს ფაზა, ნორმალურად გააჩინოს ბავშვი და შემდეგ დაიწყოს ეს პროცესი, იმიტომ რომ ორსულები არიან საკმაოდ სენსიტიურები და არც ზედმეტი გამოკვლევა და მით უმეტეს ზედმეტი ჩარევა ნამდვილად სასურველი არ არის. კი ბატონო, ვინაიდან თქვენ ასე ვთქვათ, მიზანმიმართულად უდგებით ამ საკითხს და ცდილობთ, რომ თუ არ არის მაინც და მაინც ჩვენება, ვთქვათ, არ ჩაატაროთ. რამდენად უსაფრთხოა იგივე ბავშვების შემთხვევაში, როდესაც თქვენ ხართ თანახმა და კი ბავშვი ჯდება და იკეთებს, ვთქვათ, ამ კვლევას, მაგრამ აი უსაფრთხოება რამდენად არის დაცული? კი, აბსოლუტურად უსაფრთხოა, როგორც გითხარით, ბავშვებს ხშირად ყველა მშობელმა იცის, რომ ძალიან ხშირად ვიღებთ პანორამულ კვლევას, ვაკეთებთ ორთოდონტიული მკურნალობის წინ, ეს დაახლოებით 5-6 წლის ასაკიდან იწყება ბავშვების შემოწმება და როდესაც საჭიროა, ბავშვს ვიწყებთ გადაღებას 5-6 წლის ასაკში, ზრდის პერიოდში, შემდეგაც აბსოლუტურად უსაფრთხო. და თუმცა, როდესაც საჭიროა ტომოგრაფიული კვლევა და ბავშვებში ესეთი ჩვენება ხშირი არ არის, ამ შემთხვევაში, როგორც აღნიშნე, არანაირ პრობლემას არ წარმოადგენს. კი ბატონო, არის თუ არა ეს პროცედურა რო აღწეროთ თავად, მაინც ბავშვებს რადგან ეხებათ საკითხი და დიდებსაც პრინციპში სტომატოლოგია ის არის ერთ-ერთი დარგი, მე მგონი, სადაც განსაკუთრებული შიშით მოდიან პაციენტები. რამდენად უმტკივნეულო არის ეს პროცედურა თვითონ? ზოგადად დიაგნოსტიკის პროცესი, რენტგენოდიაგნოსტიკის ჩათვლით არის აბსოლუტურად უმტკივნეულო. პაციენტი ერთადერთი დისკომფორტი ეს არის დრო, რასაც ისინი ხარჯავენ ამ პროცედურაზე. რენტგენოდიაგნოსტიკა ძალიან მცირე დროს მოიცავს, სადღაც მთლიანად პაციენტის შეყვანა, მომზადება დაახლოებით 5 წუთი გრძელდება. თვითონ გადაღების პროცესი რამოდენიმე წამიანია, ასე რომ ბავშვებს თუ როდესაც საჭიროება და ბავშვს არ უნდა მარტო ოთახში დარჩენა, შესაძლებელია მშობელიც დავტოვოთ. ამიტომ როგორც წესი არანაირი პრობლემა არ არის ხოლმე. ტკივილთან საერთოდ არ არის ასოცირებული და დაკავშირებული. თქვენ ხშირად ახსენეთ ჩვენება. აი რა შემთხვევაში დგება საჭიროება ამ პროცედურის ჩატარების? ხშირად არის ხოლმე ესეთი სიტუაცია, როდესაც ბავშვს აქვს შევიწროვებული ყბები და ზოგჯერ გარკვეული კბილები არ იჭრება, ან არ იჭრება და აუცილებლად სანახავია ზუსტი ლოკალიზაცია ამ კბილის, ეს არის სასის მხარეს, არის ლოყისკენ მხარეს, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ვერევით ქირურგიულად და ამიტომ ქირურგმა ზუსტად უნდა დაინახოს ამ კბილის ლოკაცია. ან იმ შემთხვევაში, როდესაც პანორამაზე რაღაცა დეფექტი ჩანს და გჭირდება ინფორმაციის გადამოწმება, აუცილებელია ამ დროს ტომოგრაფიის გადაღება. სხვა შემთხვევაში ბავშვებში პანორამული კვლევა საკმარისია ხოლმე. ზოგადად აი აქამდე ვთქვათ, ასეთი კარგი აპარატი არსებობს, რომელმაც მოგცათ სტომატოლოგებს და ასეთი ფართო გასახანი ვთქვათ, რომ დეტალურად ნახოთ და ათვალიეროთ ყბის მიდამო. აქამდე როგორ ხდებოდა ამ პროცედურის? რამდენად დიდ სირთულებთან იყო დაკავშირებული და რამდენად გაგიმარტივათ ამ აპარატურამ თვითონ? კი, ზოგადად თვითონ რაც ჩვენი ცენტრი არის ორთოდონტიული და ორთოდონტიული კვლევა მოიცავს რამოდენიმე ეტაპს. ეს არის ფოტოგადაღების მთლიანი პროტოკოლი სხვადასხვა რაკურსებში, არის რენტგენოდიაგნოსტიკა, რომელიც სტანდარტულად მოიცავს პანორამულ კვლევას და ცეფალომეტრიას. ეს არის ანაბეჭდების აღება და ზოგჯერ დიდებში ხშირად გჭირდება ხოლმე ესეთი ტომოგრაფიული კვლევა. აქამდე დისკომფორტი იყო ის, რომ ჩვენ ვამისამართებდით სხვა ლოკაციაზე, სადაც იყო ეს რენტგენი, ეხლა უკვე ერთ სივრცეში ჩვენთან პაციენტებს შეუძლიათ, რომ ეს სერვისი ერთ მოსვლაზე განახორციელონ. მაქსიმალური კომფორტი შეუქმნით პაციენტებს.
კი ბატონო. დასხივების დოზირების განსაზღვრაზე რომ ვისაუბროთ, რამდენად მნიშვნელოვანია ამ დასხივების დოზირების განსაზღვრა ადამიანის ჯანმრთელობისთვის და რა ვთქვათ, უარყოფით გავლენა შეიძლება რომ იქონიოს. ზოგადად დასხივებაზე ბევრი მითები არსებობს და ძალიან გვეშინია ადამიანებს ამ სიტყვის. მთელი ცხოვრების მანძილზე ადამიანი დასხივების სხვადასხვა წყაროებიდან სხივდება. ეს არის საყოფა ცხოვრება, შეხება მეტნაკლებად გვიწევს. სულ მუდმივად ეს შეიძლება სხივდებოდეთ საკვებიდანაც, მიწიდანაც, სხვადასხვა ადგილებიდან და არსებობს კიდევ სამედიცინო ჩარევებიდან მიღებული დასხივება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ერთ-ერთი დასხივების წყარო, რაც თანამედროვე ადამიანი არ ითვალისწინებს, არის ზუსტად ფრენა და თვითმფრინავში ყოფნის დროს იღებს ადამიანი საკმაოდ დიდი დოზით დასხივებას. უკაცრავად შეგაწყვეტინებთ, შეიძლება ზარია პირდაპირ ეთერში, ვუპასუხოთ შეკითხვას და გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? გისმენთ? როგორც ჩანს გაითიშა. დიახ. ამიტომ რაც შეიძლება უნდა გავითვალისწინოთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები დოზირებოთ მივიღოთ ეს დასხივება, თუმცა როდესაც საჭიროა ამაზე უკან დახევა არაფრით არ შეიძლება, იმიტომ რომ სარგებელი რენტგენოდიაგნოსტიკიდან გაცილებით მეტია, ვიდრე ის დასხივებების დოზა, მით უმეტეს როგორც აღნიშნოთ, ეს დოზირება არის მინიმუმამდე დაყვანილი. და მით უმეტეს რომ როგორც უკვე ახსენეთ, აბსოლუტურად ჩვენს გარშემო თითქმის ყველაფერი უკვე ესე ვთქვათ რადიაციული. ყოველდღიურად ვართ დასხივების რეჟიმში, ტელეფონი და ასე შემდეგ. გეთანხმებით. ასევე საინტერესო არის კბილების ჰიგიენაზე, რომ ვისაუბროთ ბავშვთა ასაკიდან. პირდაპირ კავშირში არის ბავშვთა პირის ღრუს ჰიგიენა, ეს ყველა მშობელმა უკვე კარგად იცის და დიდი ხანია წარსულს ჩაბარდა ეს სარძევე კბილების მოულელობა ჩვეულებრივ საკითხად ითვლებოდა და მოვლენად და ყველა მშობელმა იცის რომ უნდა მოვუაროთ ბავშვთა ასაკიდანვე კბილებს, მაგრამ საინტერესო არის ასევე სპეციალიზირებული კლინიკაც, რომელიც თქვენ გახსენით და გამოიწვია თქვათ ამ კლინიკის შესახებ რომ ვისაუბროთ იდეა იმან რომ უკვე ყველა მიხვდა ყველა მშობელი რომ საჭიროა ბავშვთა პირის ღრუს ჰიგიენა და მოიმატა მომართვიანობამ თუ გნებავთ რომ დაანერგოთ ზუსტად ეს საკითხი უფრო აქტუალური გახადოთ. დიახ, 2019 წლის 15 იანვარს გავხსენით ცალკე ბავშვთა სტომატოლოგიური ცენტრი. ჩვენ ზოგადად ჩვენი კლინიკა 9 წელია არსებობს და განსაკუთრებული დამოკიდებულება გვქონდა ყოველთვის ბავშვებთან. ამიტომ ეხლა გადავწყვიტეთ რომ მათი სივრცე გამოვყოთ ცალკე და ეს არის ადგილი, რაც ყველაფერი აბსოლუტურად ინფრასტრუქტურა, ექიმები, მთლიანი სტაფი მორგებული არიან ბავშვებზე, გათვალისწინებულია ყველა დეტალი, არის ცალკე მოსაცდელი ოთახი, სადაც ხდება ბავშვის პირველი კონტაქტი ექიმთან, პირველი გაცნობა ექიმთან და ზოგჯერ ეს გაცნობა არ გადადის შემდეგ ეტაპზე, იმიტომ რომ ექიმი ხედავს, რომ ბავშვის მზაობა არ არის საკმარისი იმისთვის, რომ პროცედურები დაიწყონ, ამიტომ პროცედურის დაწყებამდე ხშირად რამოდენიმე ეტაპია ხოლმე გასავლელი და მშობელს უწევს შრომა იმისთვის, რომ ბავშვმა დაძლიოს შიში. ზოგადად ეს შიში არ არსებობს ბავშვი, ამას ვუყალიბებთ ჩვენ უფროსები და თუ პირველი შეხება არ იქნება ტკივილთან დაკავშირებული, დამიჯერეთ რომ მას არანაირი ფობია და არანაირი შიში ამ манипуляციის წინაშე არ ექნება. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ სად დაიწყებს ბავშვი ამ პროცედურას და როგორი იქნება ექიმი. ჩვენთან მაგალითად ექიმები არა მარტო ამ საქმეში არიან სპეციალიზირებული, ანუ ესენი არიან ბავშვთა ექიმები დიდი ხნის გამოცდილებით, არამედ ჩვენ ვეცადეთ რომ მთლიანად სტაფი დაგვეტრეინინგებინა, ფსიქოლოგებმა იმუშავეს, რომ ყველა დეტალი იყოს გათვალისწინებული. იცით რომ თქვენს მშობელი ხართ და ბავშვი საკმაოდ სათუთია, ნებისმიერმა დეტალმა შეიძლება გამოიწვიოს გაღიზიანება და ჩაიშალოს ის პროცედურა, რასაც ამდენი ხანი აგებს ექიმი. ამიტომ ყველა ნიუანს, ყველა ხმას, სიტყვას აქვს ძალიან დიდი
მნიშვნელობა და ვფიქრობ, რომ ჩვენ შევქმნით ისეთი გარემო, სადაც ბავშვებისთვის არის მაქსიმალური კომფორტი, ბავშვებისთვისაც და მშობლებისთვისაც შექმნილი. პირველი შთაბეჭდილება მით უმეტეს, რომ გადამწყვეტი არის სტომატოლოგიაში, როგორც ახსენეთ, ბავშვთა ასაკში. და თქვენს პირველ კლინიკაში, რომელიც არის როგორც მოზრდილთა, ასევე ბავშვთა, მე თავად ვარ ნამყოფი და ჩემი თვალით მაქვს ნანახი, თუ როგორი გარემო არის ბავშვთა ოთახში და აბსოლუტურად თქვენი სპეციალისტები როგორ უდგებიან პატარა ასაკის ბავშვებს. საინტერესო არის სერვისებზეც რომ ვისაუბროთ ბავშვთა კლინიკაში, რა სერვისებს თავაზობთ მშობლებს? ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი მესიჯი არის ხოლმე მშობლებს ის რომ დაიწყონ აი როგორც მშობელი როგორც არჩევს პედიატრს თავისი ბავშვისთვის და ხშირად პედიატრის შერჩევა იწყება ორსულობის პროცესში, ხო? ისე არჩევს ბავშვთა სტომატოლოგი და დაახლოებით 1 წლიდან ბავშვთა სტომატოლოგმა იზრუნოს ბავშვის სწორ განვითარებაზე, რომ მშობლოს მისცეს სწორი ჰიგიენის რეკომენდაცია, კვების წესები და წელიწადში ორჯერ შეხვდეს, ორჯერ ან ერთხელ მაინც შეხვდეს ბავშვს და დაათვალიეროს მისი პირის ღრუს, დაინახოს როგორ ვითარდება ის და აი ამ თუ ესე გაგრძელდება ყველაფერი მივალთ იქამდე რომ ბავშვის სარძევე კბილების მოცვლა ფიზიოლოგიურ ცვლამდე იქნება უპრობლემო და შეიძლება საერთოდ უკარიესოდ ჩაიაროს ამ პროცესმა. ამიტომ ჩემი თხოვნა ამ მშობლებთან რომ დაიწყონ ბავშვთა სტომატოლოგის შერჩევა რაც შეიძლება ადრეული ასაკიდან. რაც შეეხება სერვისებს, ჩვენთან არის ბავშვთა თერაპევტი, რა თქმა უნდა, თერაპევტები არიან რამოდენიმე, არის ბავშვთა ქირურგი ცალკე, ყავს ბავშვთა ორთოდონტები, ასე რომ აბსოლუტურად ყველა სერვისს ვთავაზობთ ბავშვს სტომატოლოგიურს, რაც შეიძლება მას დასჭირდეს. ჩვენ ვისაუბრეთ უახლეს აპარატურაზე 2019 წლის 3D აპარატურაზე ტომოგრაფიულზე, რომელიც არის ქალბატონი ნინო ბერიძის კლინიკაში და რომლის გამოყენებაც უკვე შესაძლებელი არის პაციენტებისთვის. ნინო ბერიძის კლინიკა გთავაზობთ ყველანაირ ორთოდონტიულ მომსახურებას ერთ სივრცეში და შემდეგ უკვე ჩვენ ვსაუბრობდით ბავშვთა ასაკზე, ბავშვთა კლინიკაზე, რომელიც ქალბატონმა ნინომ ასევე ცალკე სპეციალურად ბავშვებისთვის გახსნა და ქალბატონო ნინო სერვისებზე ვსაუბრობდით, რა სერვისებს თავაზობს თქვენი ბავშვთა კლინიკა მშობლებს? კი, როგორც აღნიშნე, ვთავაზობთ თერაპიულ, ქირურგიულ, ორთოდონტიულ მომსახურებას, თერაპიულ მომსახურებაში გულისხმობა. მინდა აღნიშნო, რომ ჩვენ ცალკე შევქმნით ესეთი პროგრამა პრევენცია მკურნალობის ნაცვლად, რასაც ჩვენ თერაპიულ განყოფილებაში აქტიურად ანხორციელებენ. ამაში ერთობიან მშობლები და ბავშვები და ჩვენი ექიმები ანხორციელებენ მონიტორინგს ბავშვების, ერთობიან პროფილაქტიკური ღონისძიებებით, წმენდით, ფტორირებით და ასე შემდეგ, იმისთვის რომ ბავშვები განვითარდნენ კარიესის გარეშე. კარიესი ბავშვები, როგორც ბავშვებში, ისე დიდებში არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გავრცელებული დაავადება. ამიტომ, მაგრამ თუ ჩვენ კარგ პრევენციულ ღონისძიებებს გავატარებთ ადრეულ ასაკში, შეიძლება აბსოლუტურად უკარიესოდ მივიდეთ ზრდასრულ ასაკამდე და მერეც არ არის პრობლემა. კი ბატონო. რა არის ბავშვთა ორთოდონტია? თერაპია მეტნაკლებად ყველა მშობლისთვის უფრო ნაცნობი, ასე ვთქვათ, განხრა არის. ორთოდონტიაზე რა ვისაუბროთ ბავშვთა ასაკში? ბავშვთა ასაკის ორთოდონტია იწყება 5-6 წლის ასაკიდან, ან 6 წლამდე, 6-7 წლისკენ აუცილებლად უნდა ყველა მშობელმა აჩვენოს შვილი ორთოდონტს, რომ შემოწმდეს მათი განვითარების ეტაპი, მდგომარეობა, ან როდესაც იწყება მუდმივი კბილების ამოჭრა, ზოგთან დაგვიანებულია, ზოგთან ნაადრევია, სწორედ მაშინ უნდა მიმართოთ ორთოდონტს. მნიშვნელოვანია აქვს თუ არა ადგილი სივრცე რკალში მუდმივ კბილებს, იმიტომ რომ თქვენც კარგად იცით, მუდმივი კბილები ორჯერ დიდია სარძევე კბილებსა და ძალიან ხშირად ამ თაობის პრობლემაა, რომ არ აქვთ
ადგილი მუდმივ კბილებს რკალში, რომ ნორმალურად განთავისდნენ, დიახ. ანუ ვიწრო არ, ზედაყბაც, ქვედაყბაც ძალიან ხშირად არის ვიწრო. ამ სივიწროებას განაპირობებს ბევრი ფაქტორი და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია, რასაც დღეს ხშირად ვაწყდებით, ეს არის პირით ცხვირის ცუნთქვის დარღვევა და ბავშვები გადადიან პირით ცუნთქვაზე. ამ დროს გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა, თანგბილვის, კარიესები ხშირად ვითარდება, ირღვევა მთლიანად სხეულის ბალანსი და ასე შემდეგ. ამიტომ თუ თქვენი შვილი ქრონიკულად ცუნთქავს პირით, აუცილებლად უნდა მიმართოთ ორთოდონტს და უნდა აღვნიშნო, რომ ჩვენ კვლევაში, როდესაც ვატარებთ ცეფალომეტრიულ კვლევას, ძალიან კარგად ჩანს ადენოიდების ზრდის სტადია. და ზოგჯერ ჩვენ აღმოვაჩენთ ხოლმე და ჩვენ ვამისამართებთ პაციენტებს ოტორინოლარინგოლოგებთან შემდგომ პროცედურებზე, რომ მათი სუნთქვა აღდგეს და ნორმის ფარგლებში ჩაჯდეს. კი ბატონო, ღამით ძილის დარღვევა ახსენეთ წაღან თქვენ და ასევე საინტერესო კბილების ეგრეთ წოდებული კრაჭუნი, რაც იციან ბავშვებმა ჭრიალი, ეს თუ შეიძლება იყოს საზიანო კბილის ან ემალისთვის თქვენ უკეთესად განმარტავთ და რა შეიძლება თუ არა გამოწვეული იყოს ასევე ეს ღამე თქვათ წუხილით ძილი ბავშვებში ზუსტად არასწორი თანგბილვის გამო. საერთოდ ითვლება, რომ სადღაც 10 წლამდე 11 წლამდე კრაჭუნი ხშირ შემთხვევაში არის ფიზიოლოგიური და სანერვიულო არაფერი აქვს მშობელს, ანუ როდესაც იწყება კბილების ცვლის პერიოდში კრაჭუნი არ შეიძლება რომ აღიქვას თქვათ ნორმისგან გადახრათ. მაგრამ რა თქმა უნდა ექიმმა უნდა ნახოს ბავშვი და ხშირ შემთხვევაში და ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე ემოციური ფაქტორით, დაძაბულობა, გარკვეული სტრესები, რაც ხშირად აქვთ ჩვენ ბავშვებს, ეს გავლენას ახდენს მათ ძილის რეჟიმზე და გამოიხატება კრაჭუნში. თუმცა თუ საგანგაშო არის უკვე მაშინ, როდესაც ჩამოყალიბდება მუდმივი თანგბილვა და თუ კრაჭუნი არ შეწყდა, ამ შემთხვევაში უკვე აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს გარკვეული და უნდა ზუსტი დიაგნოსტირება მოხდეს, რა არის მიზეზი ამ კრაჭუნის. ერთადერთი რაც თქვენ ამ ეტაპზე შეგიძლიათ, თქვათ ორთოდონტ შეუძლიათ ამცავი აპარატების გაკეთება, თუ ეს კრაჭუნი აზიანებს უკვე მუდმივ კბილებს. თუ არანაირი დაზიანება არ აქვს მუდმივ კბილებს, მაშინ პრობლემაც ნაკლებია. ანუ ეს ექნება ექიმისთვის თვალით შესამჩნევი არის თვალით. კი, ეს ორთოდონტმა უნდა ნახოს და შეამოწმოს. კი ბატონო. არასწორად განლაგებული კბილებისთვის ყველა მშობლისთვის კარგად ნაცნობი არის გამოსავალი ბრეკეტების გაკეთება. თუმცა რომელი ასაკიდან უნდა დაიწყოს ბრეკეტის გაკეთება? არც ერთმა მშობელმა იცის თითქმის ყველას არ გულისხმობს ზუსტად. ფირფიტების შესახებ წარმოდგენაც არ აქვს და ინფორმირებულობა, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტი იქნება, უფრო საზარგებლო იქნება მშობლებისთვის და თქვენ რომ აუხსნათ ძალიან მარტივად, რა საჭიროება, რატომ არის საჭირო ფირფიტის გაკეთება ბავშვისთვის და რომელი ასაკიდან და შემდეგ ბრეკეტებზეც რომ ვისაუბროთ. დიახ, ეს არის ყველაზე ხშირად დასმული კითხვა მშობლების მხრიდან და როდესაც ვიწყებთ ხოლმე ნაადრევ მკურნალობას, გვეკითხებიან, რომ ეს ნაადრევი მკურნალობა აგვაცილებს თუ არა შემდგომში ბრეკეტებს. როგორც აუღნიშნე, აუცილებელია ორთოდონტმა გადაწყვიტოს საჭიროა თუ არა ნაადრევი მკურნალობა და ეს ადრეული მკურნალობა არ არის მხოლოდ ფირფიტები. დღეს გაცილებით უფრო თანამედროვე აპარატები არსებობს, უფრო სწრაფი ეფექტით და ჩვენ ვეძახით ამას მკურნალობის პირველ ეტაპს. ეს არის პირველი ეტაპი, როდესაც მაგალითად იზრდება ბავშვი, მაგრამ ნორმალურად ვერ ვითარდება ან ზედაყბა, ან ქვედაყბა და ამ აპარატების მიზანია, რომ სწორად განვითარდეს, როგორც ზედაყბა, ისე ქვედაყბა, გავშალოთ, მივცეთ სწორი მიმართულება და ასე შემდეგ, მაგრამ ეს თავისთავად არ გამორიცხავს მეორე ეტაპს. მეორე ეტაპი არის ბრეკეტები უკვე და ბრეკეტ სისტემის მკურნალობა, როდესაც idеალურად ხდება თანგბილვის კორექცია. პირველი ეტაპი არის ზრდის კორექცია. რა ასაკიდან? 6 წლიდან, 8 წლიდან. ამას ორთოდონტი წყვიტავს, როდის უნდა ჩაერიოს. ეს შეიძლება 6 წლიდან ჩავერიოთ, ზოგ შემთხვევაში 8
წლიდან და მკურნალობა არის საკმაოდ ხანმოკლე, სადღაც 6 თვიდან 10 თვემდე დაახლოებით. მე ვჩერდებით, აქტიური მკურნალობა აღარ მიმდინარეობს და უკვე ველოდებით კბილების ცვლას და თუ ძალიან იშვიათად ხდება, რომ კბილები იდეალურად იცვლება და ბრეკეტ სისტემა არ არის ხოლმე საჭირო, მაგრამ როგორც წესი, ხშირ შემთხვევაში ბრეკეტები მაინც საჭიროა. ამიტომ ერთი მეორეს არ გამორიცხავს და სამწუხაროდ თუ გამოვტოვებთ აი ამ აპარატებით მკურნალობას და პირდაპირ გადავწყვიტავთ, რომ შესაძლებელია ბრეკეტმა გადაჭრას, ყველა პრობლემა სამწუხაროდ ასე არ არის. ბრეკეტები არ არის ის უნივერსალური აპარატი, რომელიც ყველა პრობლემას აგვარებს. ამიტომ, როდესაც ექიმი გადაწყვეტავს, რომ აუცილებელია ზრდის კორექციისთვის სხვა აპარატები, სასურველია, რომ მშობელი მიყვეს ექიმის რეკომენდაციას, იმიტომ რომ მხოლოდ ბრეკეტებით იდეალურ ეფექტს ვერ ვახცევთ. ბრეკეტის სასაკიც რომ დავასახელოთ, რა ასაკიდან არის? ეს სადღაც 11-დან 13 წლამდე დამოკიდებულია ასაკი არის იმისთვის დაახლოებით ამასაც ექიმი წყვეტავს ზოგს ადრე უყალიბდება მუდმივი თანკბილად 11 წლის ასაკში ზოგს 13 წლის ასაკში ამიტომ ექიმმა უნდა გადაწყვიტოს როდის დაიწყოს ბრეკეტ სისტემით მკურნალობა ქალბატონო შესაძლოა ფირფიტებმა აბსოლუტურად ვთქვათ გამორიცხვა ესე ბრეკეტის არ მოახდინოს მაგრამ ეს არის უკვე წინაპირობა იმის რომ ბრეკეტის ხანგრძლივობა კეთების ხანგრძლივობა იყოს თქვათ ნაკლები აუცილებლად 1 წლის ნაცვლად თქვათ 6 თვე შესაძლოა. კი, ნამდვილად ესეა, თუ ჩვენ სწორად ჩავატარებთ აქტიური ზრდის პერიოდში მკურნალობის ეტაპებს კარგად გავივლით, მაშინ ბრეკეტ სისტემით მკურნალობა უკვე ისეთი ხანგრძლივი არ იქნება, როგორც ხშირად ხდება ხოლმე, ამიტომ დაახლოებით შეიძლება გაგრძელდეს წელიწად ნახევარი, თუ ჩვენ ეს ზრდის პერიოდი კარგად გავიარეთ. ამიტომ ნამდვილად ამცირებს პირველი ეტაპი, შემდგომ მეორე ეტაპის ხანგრძლივობას. კი ბატონო. და ჩვენი ნაწილი უკვე დასასრულს მიუახლოვდა. ბოლოს ძალიან მოკლედ რჩევები რომ მივცეთ მშობლებს როგორ უნდა მოუვარონ ბავშვებმა პირის ღრუს და ზოგადად რა არის სავალდებულო, რაც თქვათ მშობელმა უნდა შვილისთვის გააკეთოს, რომ ჰქონდეს კარგი კბილები. თავარია რომ ჩვევა ჩამოვაყალიბოთ ბავშვებში კბილების ხეხვის დღეში ორჯერ დილით სასურველია საუზმის შემდეგ და საღამოს ძილის წინ გახადეთ ეს პროცესი უფრო მხიარული ხშირად უცვალეთ თქვენ შვილებს ჯაგრისები რომ მათთვის ეს პროცესის უფრო საინტერესო გახდეს და მიეცით საკუთარი თავით მაგალითი ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი უკვე დასრულებული არის. შეგახსენებთ, რომ დღევანდელი გადაცემის პირველ ნაწილში მოწვეული ყავდა ექიმი ორთოდონტის სტომატოლოგიური კლინიკა ნინო ბერიძის ორთოდონტიული ცენტრის დამფუძნებელი და ხელმძღვანელი ქალბატონი ნინო ბერიძე და ვისაუბრეთ თანამედროვე ორთოდონტიულ დიაგნოსტიკაზე. ძალიან დიდი მადლობა.